შევხვდით მარტვილის მერიას, დაცულ ტერიტორიებს, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს. აი ამ შეხვედრის შესახებ ჩვენ მოსახლეობამ გავიგეთ გუშინ, ერთი დღით ადრე, შვა დღეს, Facebook გვერდზე დადო მარტვილის მერია და აღნიშნული ჰქონდა, რომ აი ბალდის მოსახლეობას უნდათ რომ შეხვდნენ. აღონდა ესეც ბალდის მოსახლეობას არ გააგებიეს. როცა ჩვენ მერთან ყოველდღურად ვსაუბრობდით, კომუნიკაცია გქონდა და ჩვენი სურვილი იყო, მერმაც კარგად იცოდა, რომ გვინდოდა ეს ხალხი ამოსულიყო სოფელში და უშუალოდ იმ კონკრეტულ ადგილზე, სადაც ხდება ეს დარღვევები, იქ გვესაუბრა. შეკვირდა მერი თავიდან, რომ კი დაგეხმარებით ამაში, მაგრამ მერე აღმოჩნდა, რომ არათუ გვეხმარება, არამედ არც გვაფრთხილებენ, რომ ხვალ არის შეხვედრა, გებულობ შემთხვევით. მაგრამ მაინც მოახდინეთ ხალხის მობილიზება. ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი და წამოვიდა, ძალიან ბევრი ვერ წამოვიდა, იმიტომ რომ თბილისში იყო და ვერ მოასწრო წამოსვლა. ჩვენ გვეგონა, რომ მივდიოდით იქ, რომ მოგვისმენდნენ, პრობლემა რა იყო, ჩვენი გაიგებდნენ, გულთან მიიტანდნენ და აღმოჩნდა, რომ თურმე ესენი პრობლემის მოსასმენად კი არ მოსულან, მოსულან, რომ ეს პროექტი როგორმე ისე რაღაცნაირად გაიმართლებინათ და ისე უნამუსოდ მოგვექცნენ, როგორც მანამდე და ეცადნენ კი პირდაპირ გვითხრეს და გვიფიქსირეს, რომ აი მოდი, აი დაირღვა თქვენი უფლებები, მაგრამ მოდი დავივიწყოთ როგორმე, იცით, რა კარგი პროექტია. არ მჯერა, როგორ შეიძლება იყოს პროექტი ან ურთიერთობა სწორი და კარგი, როცა ურთიერთობის დასაწყისში ირღვევა შენი უფლებები. ვერ დავიჯერებთ ვერაფრით, არც ერთ მოსახლეს ეგ არ ჯერა და აუცილებლად ამ შეურაცხყოფას ესე უპასუხოთ, არც დავტოვეთ და არც დავტოვებთ. დღითი დღე უფრო და უფრო მეტი ხდებით, დითი დღე უფრო და უფრო მეტად ძლიერები ხდებით და ისიც კარგად დაინახეს, რომ არც ერთი წამით არ ვაპირებთ უკან დახევას. ბოლომდე, რაც როცა უნდა დაჭირდეს შენი ოდაბადის დაცვას და იმას, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვიცხოვროთ, ამისათვის ბალდის მოსახლეობა აუცილებლად ყველაფერს გაიგებს. ბავშვიც, დიდიც, აბსოლუტურად ყველა ჩართულია ამ მოძრაობაში, აბსოლუტურად ყველას ერთნაირად ტკივა და აბსოლუტურად ყველა ცდილობს, რომ ერთნაირად დაიცვას. წინ ვერ წავა სოფელი, თუ სოფლის მოსახლეობა ჩართული არ იქნა. არავინ არ იცის ამ სოფელში არაფერი ჩვენზე უკეთ. თუ რამე არსებობს ამ სოფელში, ჯერ ვიცით ჩვენ და შემდეგ იციან სხვებმა კაბინეტებში. უბრალოდ სადღაც ჩვენ გვქონია, რომ ეს ტერიტორიები, რაც ჩვენთვის ესეთ მნიშვნელოვანია, რასაც სახლად უყურებთ, რასაც ოდაბადე ქვია, იმათთვის, ვინც კაბინეტში ზის, ეს ტერიტორიები უბრალოდ აქტივი არის, რომელსაც ფული უნდა აშოვიოს. ეს დაცული ტერიტორიების მინისტრის მოადგილემაც დაამტკიცა, როცა გვითხრა, რომ თუ ფულს არ შოულოთ, ესე იგი არ არის ღირებული ეს ტერიტორია.